დემონდელი ბრიფინგი მიეცხო ჯურისერის საკითხის გათანობრებას, ქორწინების რეგისტრაციასთან და მეორე იყო რელიგიისა და ღვთისმეტყველების სწავლებას სკოლებში. ამის შესახებ არსებობს კონკრეტული შეთანხმები საქართველოს მართლმადიდებელ ეკლესიასთან და სახელმწიფო შორის. მე გულისხმობ კონსტიტუციურ შეთანხმებას, რომელიც მიღებული 2020 წელში, სადაც მუხლი მესამე ეს საპირდაპირ აღიარებს სახელმწიფო ჯურისერას, ოღონდ სამოქალაქო სამართლებრივი უკეთობის გამოიყენება ქორწინების რეგისტრაცია. უნდა ითქვას, რომ სამწუხაროდ ესეთი ტერმინი, ესეთი განსაზღვრება სახელმწიფოსგან აღიარება არაფრის მომსემია და პირდაპირ შეიძლება ითქვას, რომ ზედ მეტიცი. რამეთუ ელემენტარულად ქონებრივ დავებში საქმე რო წავიდეს, არავითარი უფლებები არ წარმოიშვება ჯურისერის შედეგად წარმოშობილ ოჯახს და მეტიც ელემენტარულად ხელი რო აქვს მოწოდა იმ დაუშვათ იმყოფება პატიმრობაში, ხო? ასეთ შემთხვევაში მეუღლეს არ გააჩნია უფლება ჯურისერის საფუძველზე მივიდეს და მოინახულოს ამ შემთხვევაში მისი მეუღლე პატიმრობაში ყოფი. აი ეს ელემენტარული ეს პრობლემატიკა, რომელიც ყოველდღურ ბარიერებში წააწყდება ამ შემთხვევაში მოქალაქე. აღარ საუბრობ ქონებრივ ურთიერთობებზე და ელემენტარულად საქმე-საქმეზე ვიდეს, ამ შემთხვევაში მხოლოდ და მხოლოდ შესაძლებელია მხოლოდ მამობის დადგენაზე წავიდეს საუბარი და მამობის დადგენა სამხელა პროცედურა მართალია დაჭირდება. ჩვენ მოთხოვნა არის, რომ შესაბამისად იქნეს ეს აღიარებული ჯურისერა სახელმწიფოსგან ისეთივე უფლებებში და სტატუსში, როგორიც არის ჩვეულებრივი ქორწინების უფლება. ეს აპრობირებული მეთოდია სხვადასხვა ქვეყანაში სხვადასხვანაირად და გააჩნია ამა თუ იმ ქვეყანაში როგორ არის სახელმწიფოს მხრიდან აღიარებული რელიგია და რამდენად გავლენა აქვს ამა თუ იმ რელიგიას კონკრეტულ ქვეყანაში. ჯურისერის გათანაურება ეს იქნება მართლმადიდებელი ეკლესიის როლის გამოყოფა საქართველოს ყოველდღიურ ცხოვრებაში და ის ღვაწლი, რაც მართლმადიდებელი ეკლესიას მიუძღვის ქვეყნის განვითარებაში. და წული როდესაც შექმნის ოჯახ ჩემის აზრით, როდესაც იქნება ჯურისერა უფრო ამას მოეკიდებიან, უფრო იმ თვალსაზრისით, რომ აი ეს უფალმა აირჩია ეს წვილი და აი ესე მინდა, რომ აღარ დაინგრას ოჯახები 2-3 კვირაში და 2-3 თვეში და საქართველოში არ იყოს სამხელა განქორწილებები. აი მე მეფიქრობ, რომ ჯურისერის მოწმობა ამას შეუწყობს, გათანაბრდება ამას შეუწყობს ხელს სამოქალაქო რეესტრში რეგისტრაცია თან მიმართებაში და მეორე რა არის, ეს ევროსასამართლოს შეხლა მე მოვიგე საქმე მახარაძე და სიხარულიძე საქართველოს წინააღმდეგ, სადაც სიხარულიძეს ხელი არ ქონდა მახარაძესთან მოწერილი და მე მივარ ევროსასამართლოს წარუადგინეთ ჯურისერის მოწმობა და ევროსასამართლომ ჩათვალა, რომ ეს ჯურისერის მოწმობა საკმარისი იყო, რომ ის ამ ადამიანს გაეგრძელებინა ეს სამართლებრივი დავა და მოვიგეთ ეს საქმე. აქედან გამომდინარე, თუ ევროპის სასამართლოში ამ პრეცედენტები არსებობს, საქართველოს კანონმდებლობაში ისეთი ცვლილებები შედის, რომ ყოველგვარ სამართლებრივ რეგულაციას აქვს მოკლებული და ამიტომ მე ვუერთდები ამ მოთხოვნას, როგორც საქართველოს მოქალაქე და მიმაჩნია, რომ ეს დადებითად აისახება ქართულ წვილებზე.